ეთერშია კურიერი 12 საათზე. ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობის მიზნით ბიძინა ივანიშვილის მკვლელობის მომზადების საქმეზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამოძიება გრძელდება. საქალაქო სასამართლოში ერთი საათის წინ მივიდა უკრაინაში მებრძოლი კიდევ ერთი ქართველი, კონსტანტინე ჯღამაია. ის მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით უკვე დაიკითხა. დღესვე ჩვენებას მისცემს ლაშა რუხაიაც, რომელსაც სასამართლოში ამწუთებს შეულდებიან. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამოძიება მიმდინარეობს ტერორისტული აქტის მომზადებისა და შეთქმულების ფაქტზე. საქმე ეხება უკრაინაში მყოფი საქართველოს ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსნებისა და ძალოვანი უწყებების, ყოფილი თანამშრომლების ორგანიზებით და დაფინანსებით საქართველოში დანაშაულებრივი ქმედებების, მათ შორის ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის მკვლელობის მომზადების ფაქტს. კითხეს გვარის სახელი და უპასუხოთ. ჩემი გასა. მეტი არაფერი. ბატონო კონსტანტინეს არ მახსოვს, მეტი არაფერი გასა. გარდა ტერორისტული აქტის მზადების ფაქტზე, რაზეც გამოძიება დაწყებული და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმაც გაავრცელა ოფიციალური ინფორმაცია. სხვა დანაშაულთან დაკავშირებით თუ იყო დასმული კითხვები სასამართლოს? კი, იყო, მაგრამ ზუსტად არ მახსოვს რა შეკითხვები იყო. ტერორიზმი იყო, მაგრამ აი გულახდილად გავეცი, ვაფშე გაკრაში არ ვარ. მაგრამ უბრალოდ მეომარი, მეტი არაფერი. თუ იყო კონკრეტული კონკრეტულად დასახელებული თქვენი დაცვის ქვეშ მყოფის კონტაქტების შესახებ კითხვები? კონკრეტულად საქმეთ არის გრიბით საიდუმლო. შინაარსობრივ დეტალებზე მე ვერ ვისაუბრებ. სარქმის ირგვლივ საუბარი იყო, რა თქმა უნდა, ბატონ კონსტანტინეს ასე ვთქვათ, ცხოვრების წესზე, იმაზე, რომ ის უკრაინაში იბრძოდა გარკვეული პერიოდი რუსეთის წინააღმდეგ. ამ საკითხთან დაკავშირებით იყო კითხვები. და კონკრეტულად იმ საკითხთან დაკავშირებით, რაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გაავრცელა, იმ კონკრეტულ პირებთან დაკავშირებით. რაფორმით იგეგმებოდა? თუ იყო კითხვები დასმული, რაფორმაზე იყო საუბარი და სხვა ტიპის დანაშაულთან დაკავშირებით ხომ არ დაისვა კითხვები? დანარჩენ დეტალებზე ვერ ვისაუბრებ. დანარჩენ დეტალებზე ვერ ვისაუბრებ. ჩემმა დაცვის ქვეშ ყოფა კონსტანტინე ჯღამაიამ მიაწოდა არსებული ინფორმაცია, მას რა ინფორმაციას ჰქონდა და კიდევ ერთხელ დაირკვევა, რომ მას არანაირი კავშირი არ აქვს კონკრეტულად ამ ასე ვთქვათ გამოძიებასთან და მან სრულად ასე ვთქვათ მისცა ჩვენები. თავიდან გავრცელდა ინფორმაცია, რომ ეს იყო ჩასაფრებით აფეთქება ერთ-ერთმა ადვოკატმა და დაასრულა. ვერ დავადასტურებ, ყველას აქვს თავისი სტანდარტი, რა თქმა უნდა, მე ამას ვერ დავადასტურებ, იმიტომ რომ გაუთქველობას იმ ხელი მოწერილი. მიმდინარე გამოძიებას ღამის კურიერის პირდაპირ ეთერში გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძის განცხადებით საქართველოს მიმართ. ძალიან მძიმე და სერიოზული ინტერესები არსებობს და ასეთ პირობებში სახელმწიფომ ნებისმიერი მოვლენისგან პრევენციულად უნდა დაიცვას თავი. ჩვენ ხედავთ სხვადასხვა ქვეყანაში რა მოვლენები ვითარდება, რა მოხდა სლოვაკეთში, რა მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის რაღაცა საერთო ხელწერა და რისკები საქართველოში არის განსაკუთრებული, გამომდინარე იქიდან, რომ საქართველო არის განსაკუთრებული ინტერესის ობიექტი, რაც კარგად გამოჩნდა ამ ბოლო 4 წლის განმავლობაში. შესამისად ეს ზოგადი რისკები არსებობდა. ასევე მინდა შეგახსოვნოთ კონკრეტული ევროკომისრის ზარი, რომელმაც მესიჯი გადმოცა პირდაპირ და მოგვიანებით მან აღიარა, რომ საუბარი ჰქონდა ლიკვიდაციის საფრთხესთან დაკავშირებით. უბრალოდ მან თქვა, რომ პოლარიზაცია გვესროდა ტყვიას. პოლარიზაცია ტყვეებს არ ისვრის, კიდევ ერთხელ ვიტყვი, პოლარიზაცია ტყვეებს ისვრიან კილერები. საუბარი იყო იმაზე, რომ უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად. თქვენ ნახეთ რა დაემართა ფიცო სლოვაკეთში. ეს იყო ზოგადი გაფრთხილება, ამას ემატება გამოძიების ინფორმაცია კონკრეტულ სამზადისთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის განსაკუთრებული შეშფოთების საგანი, როცა მით უმეტეს ასეთი მოზაიკა იკვრება. ჩვენ გმართებს, რა თქმა უნდა, სერიოზული სიფრთხილე ყველაფრის გათვალისწინებით, საერთო კონტექსტის გათვალისწინებით. არის ძალიან მძიმე, ძალიან სერიოზული მძიმე ინტერესები საქართველოს მიმართ და ასეთ პირობებში ნებისმიერი მოვლენისგან უნდა პრევენციულად დაიცვას თავი, რა თქმა უნდა, სახელმწიფომ და ჩვენ ამას, რა თქმა უნდა, გავაკეთებთ. ღამის კურიერის ეთერში პრემიერმა მოახლოებული არჩევნების მნიშვნელობაზეც ისაუბრა. ირაკლი ყობახიძე ამბობს, რომ მოსახლეობას არჩევანის გაკეთება მშვიდობასა და ომს შორის მოუწევს. მთავრობის მეთაურმა არჩევნებისთვის შემოღებულ ელექტრონულ ტექნოლოგიებზეც გააკეთა აქცენტი, რომელიც მისი თქმით მანიპულაციებს გამორიცხავს.
მაინც უბის გახსნის რეალურად ნამდვილად არის საარჩევნები რეფერენდუმი და სწორედ რეფერენდუმია ომსა და მშვიდობას შორის არჩევნების დღისთვის შემოიღეთ ელექტრონული ტექნოლოგიები რაც აბსოლუტურად გამორიცხავს იქ მანიპულაციებს ხო რეგისტრაციას გაივლიან ამორჩეულები ელექტრონული წესით ხმას მიცემენ ელექტრონული წესით ხმები დაითვლება ელექტრონული წესით მე რო უყურებ გარკვეულ პროცესებს რისკები რა თქმა უნდა არსებობს და წამოსნენებიც ჰქონდათ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლებს ამასთან დაკავშირებით იგივე ამ გამჭვირვალობის კანონზე ამბობდნენ რომ იმიტომ უნდათ ეს გამჭვირვალობის კანონი რომ მე ამ ინჯეების დასკვნება და გარკვეს ფასი და ამ შემდეგ ხო ანუ წინას არიციან რომ ინჯეები აუცილებლად დადებენ რაც უარყოფით დასკვნას ხო ეს ხო ფარსია იგივე სიყალბეა რასაც ხედავდით 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა თავარია საზოგადოება რას დაინახავს და საზოგადოება ნახავს დარწმუნდება რომ არჩევნები კიდევ ერთხელ ჩატარდება თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩვენ 2012 წლიდან ჩავაბარებ წარსულ არჩევნების გაყალბების პრაქტიკა შტატების პოლიტიკა საქართველოს მიმართ დამოკიდებული იქნება ქვეყნის მთავრობის ქმედებებზე განცხადებას სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერი აკეთებს მეთიუ მილერს კითხვა ბრიფინგზე ჟურნალისტმა დაუსვა მისი თქმით ამერიკა განსჯის საქართველოს მთავრობას მის პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე დაყრდნობით have made clear that we are going to judge the თქვენ თუ გადახედავთ ჩვენს მიერ განხორციელებულ ქმედებებს ნათლად განვაცხადეთ რომ ვაპირებთ განსაჯოთ საქართველოს მთავრობა თავის პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე დაყრდნობით და ჩვენი პოლიტიკა დამოკიდებული იქნება მათ ქმედებებზე თქვენ ნახეთ რომ სახელმწიფო მდივანმა განაცხადა საქართველოსთან ურთიერთობების გადახედვის შესახებ ნახეთ რომ მან შემოიღო პირველი შეზღუდვები პირველი სანქციები საქართველოს ოფიციალური პირების წინააღმდეგ საქართველოსთან ამ ურთიერთობების გადახედვა ახლაც გრძელდება. ჩვენ ყოველთვის ვიმედოვნებთ, რომ ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც უკუსლას იწყებს დემოკრატიული ზომებისკენ ან ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზისკენ, თავის კურსს შეცვლის. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ხედავთ, რომ ამ ქვეყნის ხალხი ამბობს, რომ მათ სურთ კურსის შეცვლა. ამერიკასთან ურთიერთობების გადატვირთვის აუცილებლობაზე საუბრობენ მართველ გუნდში. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ქართულ-ამერიკული ურთიერთობები აუცილებლად დაუბრუნდება ნორმალურ ფარგლებს და იმაზე ინტენსიური გახდება, ვიდრე მანამდე. ქართულ-ამერიკული ურთიერთობები აუცილებლად დაუბრუნდება ნორმალურ ფარგლებს და დარწმუნებული ვარ, რომ ის კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება. სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ქართულ-ამერიკულმა ურთიერთობებმა მიაღწია უმაღლეს ნიშნებს. ნებისმიერ ურთიერთობაში შესაძლებელია რომ არსებობდეს გარკვეული მომენტები, როდესაც არის მცირედი გაუგებრობები. და ჩვენს ურთიერთობას აქვს ისეთი დიდი პოტენციალი და იმდენად ბევრი რესურსი, რომ მე დარწმუნებული ვარ კიდევ ერთხელ ხაზგასმით გეუბნებით იმას, რომ სულ მალე ეს ნიშნული კიდევ უფრო მაღალ საფეხურზე იქნება ასული. როდესაც ჩვენი მოძმე უკრაინელები სამართლიან შვიდობას მიაღწევენ და დაასრულებენ საომარ მოქმედებას ოკუპანტ რუსეთთან იმცუთასვე ჩვენი ქვეყნის მიმართ გაცხოველებული ინტერესი იმისა რომ საქართველოს მოქმედებები იყოს კვეთრი იქნება ძალიან მალე შეცვლილი უპირველესი არის საქართველო და ქართველი ხალხი ნებისმიერი პირი პოლიტიკოსი იქნება თუ ნებისმიერი პირი ვის თulis რომ არის ამ ქვეყნის მოქალაქე ამ ქვეყნის შვილი ვინც დადის და სხვაგან არის მომზირალი როგორი პარტნიორი ქვეყანას არ უნდა იყოს მისი მომავალი არის დასრულებული და წერტილი მე ვისურვებდი რომ ამ სიტყვების და კრიტიკის მიღმა არ იყოს სიცარიელე და იყოს კონკრეტული მტკიცებულებები საქართველოს ევროინტეგრაციასა და ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივაზე პრემიერ-მინისტრმა ღამის კურიერში ისაუბრა. ირაკლი ყობახიძე ამბობს, რომ ევროკავშირში გაწევრიანების საორიენტაციო თარიღი 2030 წელია. შესაბამისად, როდის გაიხსნება წევრობასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები წელს თუ მომავალ წელს, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ისევე დაალაგდება ყველაფერი, როგორც მივიღეთ კანდიდატის სტატუსი 2023 წლის დეკემბერში. მაშინაც იყო უამრავი უსამართლობა, ძალიან უხეში განცხადებები
მე შეგახსენებთ, რომ ევროპარლამენტმა სამი სხვადასხვა უსამართლო რეზოლუცია დაამტკიცა, სადაც საუბარი იყო კრიმინალების დამნაშავეების გათავისუფლებაზე და სადაც საუბარი იყო ბიზნესმენებს დასჯაზე. მაგრამ საბოლოო ჯამში თუ აჩვენებ შენ ღირსეულ პოზიციას, ყოველთვის მიიღებ შედეგს შენი ქვეყნისთვის. ეს გამოჩნდა მათ შორის 2023 წელსაც, 2023 წლებში. თუ აქაც დავიჭერთ ღირსეულ პოზიციას, ქართულ ხალხთან ერთად მიიღებთ ჩვენი ქვეყნისთვის იმ შედეგს, რომელიც გვინდა რომ მივიღოთ. ეს არის მოლაპარაკებების გახსნა. ხო, თან ნუ მითმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ მოლაპარაკების გახსნა სავაჭროდაც არ არის მაინცდამაინც, ასე თქვა, ძლიერი ინსტრუმენტი, არსებითი არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, არამარტო არსებითი არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. მოლაპარაკებს წელს გაგიხსნიან და 2030 წელს გახდები ევროკავშირის წევრი, თუ მომავალ წელს გაგიხსნიან და ისევ 2030 წელს გახდები ევროკავშირის წევრი. ერთიან ნეიტრალური საქართველო განცხადებას აღწერს. საზოგადოებრივი მოძრაობა წერს, რომ შანტაჟის მექანიზმმა დღემდე რჩება ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების გახსნის საკითხი. რამდენიმე კვირის წინ მიიღეს გადაწყვეტილება უკრაინასა და მოლდოვასთან მოლაპარაკებების გახსნაზე. საქართველო კი ისევ დაიჭაგრა. მსგავსი უსამართლო დამოკიდებულების ფონზე ჩნდება კითხვა: რა არის ჩვენი ქვეყნის ასე უსამართლო დასჯის რეალური მიზეზი? თქმამია განცხადებაში, სადაც ასევე წერია, რომ ქვეყნის გადარჩენის გზა ნეიტრალიტეტშია. როდესაც ერთიანი ნეიტრალური საქართველო დავაფუძნეთ, პირველივე წერილში ვრცლად ვისაუბრეთ ჩვენი მოძრაობის მიზნებსა და სამომავლო გეგმებზე. ერთ-ერთ პრიორიტეტად კი საზოგადოების სიმართლით აღჭურვა, ქართველი ხალხის ინფორმირება და ცრუ ნარატივების დანგრევა დავისახეთ. რთულია მოსახლეობაში გაუცნობიერებლად გამჯდარი იმ აბსურდული აზრის დაძლევა, რომ თითქოს ჩვენი ქვეყნის ერთადერთი ხსნა ევროკავშირში გაწევრიანებაა. ამ პროპაგანდის წინააღმდეგ ყოველდღიური და ქმედითი სიმართლეზე დაფუძნებული ალტერნატიული აზრის გავრცელებაა საჭირო. იმავე წერილში ისიც მკაფიოდ აღნიშნეთ, რომ დღეს ევროკავშირში გაწევრიანების საკითხი ქართველი ხალხის წინააღმდეგ შანტაჟის იარაღად გამოიყენება, თუმცა სამწუხაროდ აქამდე არავინ საუბრობდა, ეს გაერთიანება რა გზით მიდის დღეს და როგორ აიძულებენ წევრ ქვეყნებსა თუ წევრობის მსურველ კანდიდატ ქვეყნებს ფსევდოლიბერალური ღირებულებების დანერგვას თავიანთ ქვეყნებში. ყველაზე მკაფიოდ მაშინ გამოჩნდა მართული ევროკავშირის არაჯანსაღი დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მიმართ, როდესაც კანდიდატის სტატუსი უკრაინასა და მოლდოვას მიანიჭეს, ხოლო საქართველო უსამართლოდ დაიჭაგრა. წარმოიდგინეთ, ევროკომისიამ საჯარო გახადა სამი ქვეყნის ტექნიკური შეფასების დოკუმენტი, სადაც პირველ ადგილზე საქართველო იყო. კორუფციასთან ბრძოლის, ბიუჯეტის გამჭვირვალობის, საჯარო სამსახურის რეფორმირების და სხვა ინდიკატორებში თავად ევროკომისიის შეფასებით საქართველოს მნიშვნელოვნად ჩამორჩებოდა უკრაინაც და მოლდოვაც, მაგრამ პოლიტიკური შეფასებით ბოლო ადგილზე გაგვიყვანეს. თუმცა ერთი წლის შემდეგ გარკვეულწილად ხელისუფლების წორმან აბიჯებმა, ასევე საზოგადოებაში საქართველოს აშკარა დაჩაგვრის გამო გაღიზიანების მაღალმა ხარისხმა ევროკავშირი აიძულა ჩვენთვის კანდიდატის სტატუსი მოეცა. მაშინ შანტაჟის იარაღმა ისე არ იმუშავა, როგორც გეგმის ავტორებს წარმოედგინათ. მათ გაანალიზეს, რომ უკვე მეორედ უსამართლო გადაწყვეტილება თავად ევროკავშირს უფრო დააზიანებდა ვიდრე საქართველოს, თუმცა შანტაჟის მექანიზმად დღემდე რჩება ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკების გახსნის საკითხი. რამდენიმე კვირის წინ მიღებულ იქნა გადაწყვეტილება უკრაინასა და მოლდოვასთან მოლაპარაკების პროცესის გახსნასთან დაკავშირებით, ხოლო საქართველო კვლავ დაიჭაგრა. მაშინ როცა ამ ორი წლის განმავლობაში საქართველო ყველა საკვანძო სფეროში პროგრესირებს, ეკონომიკა იზრდება, კვირა არ გავა, ახალი რეიტინგი არ გამოქვეყნდეს, რომელშიც ჩვენ მუდმივად გაუმჯობესებული პოზიციები გვაქვს, ამის საპირწონედ კი მოლდოვასა და უკრაინაში მდგომარეობა უარესდება. უკრაინის საკითხი გასაგებია, სამწუხაროდ ეს ქვეყანა ომის ქარცეცხლშია გახვეული, თუმცა პარალელურად ერთმანეთის მიყოლებით ქვეყნდება ფაქტები უმძიმეს კორუფციულ დანაშაულებსა და დემოკრატიის უკუსლაზე. იგივე ხდება მოლდოვაში. სულ რამდენიმე კვირის წინ სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ ანგარიში პირდაპირ ჩაიწერა, რომ ელიტური კორუფცია რჩება მაია სანდუს მთავრობის მთავარ პრობლემად. საქართველოში შეუფერხებლად მაუწყებლობს არაერთი მედია საშუალება, რომელიც ღიად კონტროლდება რადიკალური ოპოზიციისა და მათი პარტნიორების მიერ. მოლდოვასა და უკრაინაში კი ყველა კრიტიკული მედია დახურეს და ამაზე შეშფოთება ევროკავშირში არავის გამოუთქვამს. როდესაც ქართული საზოგადოება ნათლად ხედავს მსგავს უსამართლო დამოკიდებულებას საქართველოს მიმართ, ცხადია, ჩნდება კითხვა, თუ რა არის ჩვენი ქვეყნის ასე უსამართლოდ დასჯის რეალური მიზეზი. სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლება ვერ ახერხებს საზოგადოებას უთხრას სიმართლე, თუმცა ჩვენი ამოცანა სწორედ ამ თემებზე მსჯელობაა. სრულ მორჩილებასა და მძიმე მდგომარეობაში მყოფი ევროკავშირის ბიუროკრატიის მხრიდან დღეს ყველაფერი მათთვის უმნიშვნელოვანეს სამ მთავარ პოსტულატზე დაიყვანება. თუ ქსურს გახდე მათი გაერთიანების წევრი, არ უნდა გქონდეს სუვერენიტეტი, მხარს უნდა უჭერდე LGBT პროპაგანდას და სრულ თანხვედრაში მოხვიდე ევროკავშირის საიმიგრაციო პოლიტიკაში.
პოლიტიკასთან, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ქვეყანაში ყოველგვარი დამცავი მექანიზმების გარეშე მიიღო 10,000-ობით მიგრანტი. სწორედ ამ სამი თემის გარშემო ხდება სრული კონცენტრირება. შესაბამისად, საერთოდ არ არის გასაკვირი ის უთანასწორო ბრძოლა, რაც დღეს ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ აქვთ გაჩაღებული. მაშინ, როდესაც საქართველოს ხელისუფლება კანონის დონეზე ამყარებს სუვერენიტეტის გამჭვირვალობის კანონით და ასევე კანონის დონეზე კრძალავს გარყვნილების იგივე LGBT პროპაგანდას უკრაინასა და მოლდოვაში, თვე არ გავა რომ LGBT პრაიდი არ ჩატარდეს. ღირსების მარში, როგორც ამას LGBT საზოგადოება უწოდებს, კიშინოვსა და კიევში უკვე ჩვეულებრივ მოვლენად იქცა, რაც ევროკავშირის მხრიდან შესაბამისად ფასდება და საქართველოსგან განსხვავებით ამ ქვეყნებს მოლაპარაკებებიც გაუხსნეს და ხელისუფალთა მხრიდან უმძიმეს კორუფციულ თუ კრიმინალურ ფაქტებზე სრულად წაყრუების პოლიტიკა აქვთ. მოკლედ, თუ მთავრობა ევრობიუროკრატების მიერ კონტროლირებადია ნებისმიერ მანკიერებასა თუ დანაშაულზე დახუჭავენ თვალს, როგორც ეს ხდებოდა ნაცმოძრაობის მმართველობის დროს, როდესაც სისხლიან რეჟიმს დემოკრატიის შუქურას უწოდებდნენ. ანალოგიური პროცესია დღეს მოლდოვასა და უკრაინაში, როდესაც არც ერთ მძიმე დანაშაულზე ევროკავშირს არანაირი რეაქცია არ აქვს. რაც შეეხება მიგრანტების საკითხს, სწორედ ამ ფორმით უკვე მოახერხეს სხვადასხვა ევროპული ქვეყნებისთვის ნაციონალობის მოშლა, რადგან უკონტროლო მიგრაციით ხალხების აღრევა საბოლოოდ სწორედ ერის იდენტობის გაქრობით მთავრდება. ასე იქცა ევროკავშირი მისი მაკონტროლებელი პოლიტიკური ჯგუფებისა და გავლენის წრეების მიერ შანტაჟისა და მუქარის იარაღად. ჩვენ ევროკავშირი თუ სხვა ნებისმიერი გაერთიანება გვინდა არა სუვერენიტეტის შეზღუდვისთვის ან რომელიმე აკვიატებული იდეისთვის მსახურებად, არამედ ჩვენს ქვეყანაში ჭეშმარიტი ევროპული დემოკრატიული ღირებულებების დასანერგად და განსამტკიცებლად. როდესაც ხედავ, რომ გუშინდელი ქართველი რუსოფობები დღეს არჩევნებში ხმების მოპოვების მიზნით 180 გრადუსით იცვლიან პოზიციას, ან უკრაინის დანგრევაში და განადგურებაში დიდი წვლილის შემტანი იქაური რუსოფობი ლიდერები დღეს რუსეთთან მოლაპარაკებების მზადყოფნას გამოთქვამენ და ამ ტრანსფორმაციას ჩვეულებრივად ხვდებიან ევრობიუროკრატები, ნებისმიერი გონიერი ადამიანი ხვდება, რომ ასეთი დამოკიდებულებები ძალიან შორს არის პრინციპულობისგან და სამართლიანობისგანაც. ამიტომ თავი უნდა დავაღწიოთ თავსმოხვეულ ცრუ ნარატივების და კლიშეების გავლენას, უნდა გავაცნობიეროთ, რომ არსებულ ვითარებაში ჩვენი ქვეყნის ფიზიკური და სულიერი გადარჩენის გზა მხოლოდ ნეიტრალიტეტშია, რაც ევროპიდან მხოლოდ მისაღების გადმოღებას და დასაგმობის მიუღებლობას გულისხმობს. ბაიდენის პირველი მიმართვა საკუთარი კანდიდატურის მოხსნის შემდეგ პრეზიდენტმა ამერიკელებს ერთიანობისგან მოუწოდა, რადგან მისი თქმით დემოკრატია, რომელიც ნებისმიერ წოდებაზე უფრო მნიშვნელოვანია, საფრთხეშია. 11 წუთიანი მიმართვისას ბაიდენმა კამალა ჰარის გამოცდილი და ძლიერი პოლიტიკოსი უწოდა, რომელსაც შეუძლია ქვეყნის კარგი ლიდერი გახდეს. ბაიდენის თქმით არაპირებს თანამდებობის დატოვებას და მომდევნო 6 თვის განმავლობაში პრეზიდენტის მოვალეობის შესრულებას გააგრძელებს. I revere this office. მე პატივს უცემ ამ თანამდებობას, მაგრამ უფრო მეტად მიყვარს ჩემი ქვეყანა. ჩემი ცხოვრების პატივი იყო თქვენს პრეზიდენტად ყოფნა. ჯერა რომ პრეზიდენტის თანამდებობა, ჩემი ლიდერობა, მსოფლიოში ჩემი ხედვა ამერიკის მომავლის შესახებ, ეს ყველაფერი მეორე ვადით არჩევას იმსახურებდა. მაგრამ არაფერი შეიძლება დადგეს ჩვენი დემოკრატიის გადარჩენის გზაზე, მათ შორის ვერც პირადი ამბიციები. გადავწყვიტე, რომ საუკეთესო გზა ახლა ჩირაღდნის ახალი თაობისთვის გადაცემა. ეს საუკეთესო გზა ჩვენი ერის გაერთიანებისთვის. მომდევნო 6 თვე ორიენტირებული ვიქნები ჩემი როგორც პრეზიდენტის მოვალეობის შესრულებაზე. რამდენიმე თვეში ამერიკელი ხალხი ამერიკის შეერთებული შტატების მომავლის კურს აირჩევს. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს არაჩვეულებრივ ვიცე-პრეზიდენტს კამალა ჰარის. ის გამოცდილია და ძლიერია. მას შეუძლია ჩვენი ქვეყნის ლიდერი იყოს. ახლა არჩევანი თქვენზეა, ამერიკელ ხალხზე. თქვენ აკეთებთ ამ არჩევანს. ეს ისტორიაში ერთ-ერთი იშვიათი მომენტია, როდესაც გადაწყვეტილებები, რომელსაც ახლა ვიღებთ, განსაზღვრავს ჩვენი ერისა და მსოფლიოს ბედს 10 წლეულების განმავლობაში. ამერიკას მოუწევს არჩევანის გაკეთება წინსვლასა და უკუსვლას, იმედსა და სიძულვილს შორის, ერთიანობასა და გახეთქილებას შორის. ტრამპმა კამალა ჰარის გიჟი უწოდა რესპუბლიკელების საპრეზიდენტო კანდიდატმა ჩრდილოეთ კაროლინაში წინასაარჩევნო შეხვედრების დროს. თქვა, რომ ბაიდენის ადმინისტრაციის მიგრაციის პოლიტიკის გამო უნდა დადგეს ვიცე-პრეზიდენტის პასუხისმგებლობის საკითხი. ტრამპი ამბობს, რომ ჰარისი ყველაზე რადიკალური მემარცხენე ექსტრემისტია, მსგავს გიჟს კი მანამდე თეთრი სახლი არასდროს არ დაუკავებია. ის უვარგისია ხელმძღვანელობისთვის, ის ჩვენ ქვეყანას განადგურებს თუ ოდესმე მას არჩევენ. ტრამპმა ასევე თქვა, რომ კამალა ჰარისის ნდობა არ შეიძლება, რადგან მან ყველაფერი შეიძლება მოიტყუოს. თუ ასე თავხედურად იტყუება, თუ კი ასე თავხედურად იტყუება ბაიდენის გონებრივ შესაძლებლობებთან დაკავშირებით.
Trump-ze თავდამსხმელს კენედის მკვლელობის დეტალები აინტერესებდა. Trump-ის მკვლელობის მცდელობასა და თავდამსხმელის შესახებ გამოძიების ფედერალური ბიუროს ხელმძღვანელმა წარმომადგენელთა პალატის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე ისაუბრა. Მან პირობა დადო, რომ მისი უწყება ყველაფერს გააკეთებს, რათა გაარკვიოს, რატომ ვერ შეაჩერეს მსროლელი დროულად. Მისი განმარტებით 20 წლის ახალგაზრდამ, რომელიც მოხუცთა სახლში მუშაობდა Trump-ის მიმართულებით, ვატყვია ის. It does appear fairly clear. Სროლელი მოკლულია, თუმცა FBI-ის გამოძიება გრძელდება. ქვას ქვაზე არ დავტოვებთ. ჯერ მკაფიოდ არჩანს ის თუ რა იყო დამნაშავის რეალური ინტერესი საჯარო პირების მიმართ. მნიშვნელოვანი დეტალია, რომ დაახლოებით 6 ივლისის შემდეგ ის უფრო მეტად ფოკუსირდა ყოფილ პრეზიდენტ ტრამპზე. მისი ელექტრონული მოწყობილობების ანალიზით ჩანს, რომ 6 ივლისის Google-ის საძიებო სისტემაში ეძებდა იმას თუ რა დისტანციაზე იდგა კენედის მკვლელი ოსვალდის სამიზნის. ეს კი მის ფიქრებზე ბევრს გვეუბნება. სწორედ ამის შემდეგ დარეგისტრირდა ბატლერში ტრამპთან შეხვედრაზე. ნეთანიაჰუ შტატებში ვიზიტს განაგრძობს. კონგრესში სიტყვით გამოსვლის დროს ისრაელის ლიდერმა თქვა, რომ უახლოეს პერიოდში ღაზაზე კონტროლის შენარჩუნება საშუალებას მისცემს სექტორი ისრაელისთვის საფრთხეს აღარ წარმოადგენდეს. პრემიერის სიტყვით გამოსვლის პარალელურად კაპიტოლი ომის წინ აქცია იყო. მოქალაქეებმა ღაზაში ნეთანიაჰუს სამხედრო მოქმედებები გააპროტესტეს. პოლიციის განცხადებით დემონსტრაციამ ძალადობრივი სახე მიიღო, რის გამოც მათ მომიტინგეების დასაშლელად წიწაკის სპრეი გამოიყენეს. დაშავდა რამდენიმე ადამიანი. We meet today. დღეს ისტორიის გზა გასაყარზე შევხვდით. მსოფლიო აჯანყების მდგომარეობაში, ახლო აღმოსავლეთში ირანის ტერორის ღერძი ამერიკის, ისრაელის და ჩვენი არაბი მეგობრების წინააღმდეგაა მიმართული. ეს ცივილიზაციების შეჯახება კი არა, ბარბაროსობისა და ცივილიზაციის შეტაკება. ამერიკა და ისრაელი ერთად უნდა იდგეს, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ერთად ვართ, უბრალოდ ვიმარჯვებთ. მადლობელი ვარ პრეზიდენტი ბაიდენის 7 ოქტომბრის საშინელი თავდასხმის შემდეგ ისრაელის გულწრფელი მხარდაჭერისთვის. მან ჰამას სამართლიანად უწოდა ბოროტება. ირანი ისრაელის წინააღმდეგ მიმართულ საპროტესტო მოძრაობებს აფინანსებს, რაც ზუსტად ახლა ამ შენობასთანაც მიმდინარეობს. უკრაინაში საომარი მოქმედებები გრძელდება. საჰაერო განგაში იყო უკრაინის არაერთ ოლქში, მათ შორის კიევში. რამდენიმე აფეთქება მოხდა ხარკოვში. ინდუსტრიულ ზონაზე დარტყმის დროს დაშავებულთა რაოდენობა 9-მდე გაიზარდა. დაიბომბა სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებები და კუპიანსკი, სადაც დაიღუპა ერთი და დაშავდა რამდენიმე ადამიანი. Зараз цими тижнями იმის მიუხედავად, რომ ამ დროს მსოფლიოს ქვეყნებში შვებულების სეზონია, ჩვენ ვერავით არის პაუზა ვერ გვექნება. ვერ გავჩერდებით კომუნიკაციის მიმართულებითაც, მათ შორის თავდაცვაზე, რუსულ ტერორზე და ჩვენ საჭიროებებზე. საგარეო საქმეთა მინისტრი დიმიტრო კულება ამ დღეების განმავლობაში ვიზიტით ჩინეთში იმყოფება. მან მოლაპარაკებები აწარმოა და შედეგების შესახებ მომახსენა. ეს უკრაინელი სახელმწიფო მოხელის ამ დონის პირველი ვიზიტია მრავალი წლის განმავლობაში, რაც ძალიან კარგია. გვაქვს მკაფიო სიგნალი, რომ ჩინეთი უკრაინის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას უჭერს მხარს. დადასტურდა ისიც, რაც ჩინეთის ლიდერმა სი ძინპინმა მითხრა. ჩინეთი რუსეთს იარაღს არ მიაწვდის. ორმაგი მკვლელობა კახეთში, დაპირისპირება მეზობლებს შორის მოხდა. ერთ-ერთმა ორ თანასოფელს, მათ შორის საკუთარი ნათლულის მამას, ცეცხლი გაუხსნა. ერთი ადგილზევე დაიღუპა მეორე კლინიკაში. დანაშაული თელავის რაიონის სოფელ ლალის ყურში გვიან ღამით მოხდა. ბექა პატურაშვილს აქვს მეტი ინფორმაცია. ბექა, რა სახლდება მოტივად და დაკავებულია თუ არა ბრალდებული? ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელს, რომელმაც გვითხრა, რომ პოლიცია ამ დრომდე ეძებს 30 წლის თამაზ წიქარაძეს. სწორედ თამაზ წიქარაძე არის ჯერჯერობით არაოფიციალურად ბრალდებული, თუმცა მთავარი ეჭმიტანილი ამ საქმეში. საუბარია იმაზე, რომ წიქარაძემ ესროლა გუშინ საღამოს ორ ადამიანს, რომლის სიცოცხლეც დასრულდა აი ამ სროლების შედეგად. ესე იგი 39 წლის არჩილ გაწირიძე არის დაღუპული და 52 წლის კახაბერ ზათიაშვილი ასევე. შეიძლება ითქვას დადასტურებით, რომ სწორედ 39 წლის არჩილ გაწირიძის შვილის ნათლია იყო ციხარაძე, რომელსაც პოლიცია ამ დრომდე ეძებს. სოფელ ლალის ყურში შეიძლება ითქვას, რომ ადგილობრივი მოსახლეობა შოკირებული არის ამ ამბით, იქიდან გამომდინარე, რომ ვერაფრით
ვერ ხსნიან რა შეიძლება გამხდარიყო ამ ადამიანებს შორის დაპირისპირების მიზეზი, შელაპარაკების მიზეზი, რაც საბოლოოდ დასრულდა მკვლელობით. ამბობენ, რომ რამდენიმე ადამიანმა გაიგო გასროლის ხმა სოფლის განაპირას მდებარე იმ ადგილიდან, სადაც მოხდა ეს დანაშაული. შემდეგ მისულებს ერთ-ერთი მამაკაცი, 52 წლის მამაკაცი უკვე დაღუპული დახვდათ, ხოლო მეორე ახალგაზრდა, 29 წლის ახალგაზრდა, ჯერ კიდევ იყო ცოცხალი. ის გადაიყვანეს საავადმყოფოში, რამდენიმე ჭრილობა ჰქონდა მიყენებული მუცლის ღრუს არეში და სწორედ აი საავადმყოფოში მიყვანის შემდეგ გარდაიცვალა. თუმცა აქ არის ერთ საინტერესო დეტალი, როგორც ერთ-ერთი თვითმხილველი გვიყვება, მან მოასწრო პოლიციასთან გასაუბრება, ვიდრე დაიღუპებოდა, და სავარაუდოდ სწორედ მან მიაწოდა ინფორმაცია, როგორც მკვლელის შესახებ, ასევე სავარაუდოდ მოტივის შესახებაც, თუ რა გახდა შელაპარაკების და კონფლიქტის მიზეზი პოლიციას. და ის არის ერთადერთი მოწმე იმის გათვალისწინებით, რომ ამ ფაქტს სხვა ადამიანები ადგილზე არ შესწრებიან. სამნი იყვნენ, ორი აღარ არის, ცოცხალი და ერთი მაშინვე დაიღუპა და ის ჩემი სიძე სამატყოფოში დაიღუპა. თავიდან გვეგონა, რომ სამატყოფოში რომ იყავით, რომ მივედით, რომ გავიგეთ ეს ამბავი, ერთი ჰქონდა მუცელში და მერე აღმოჩნდა, რომ ოთხი ჰქონდა მგონი, არ ვიცი. შელაპარაკება მოსულიათ რაღაც, შელაპარაკება რას მაგათთან მოვიდა, ვისთან მოვიდა, არ ვიცი, სახლში წავიდა, წასულა და იერარიაუე მისული. სახლიდან გამოიტანა იერარიაუე. სავარაუდოდ ეგ სამნი იყვნენ მარტო მან. ორი მკვდარია ის გაქცევა. მეზობლები ძალიან მეგობრობდნენ ერთმანეთში. მეზობლები იყვნენ, ერთად დაზრდილები იყვნენ, კაცო ნათლია იყო მკვლელი მოკლულის ბავშვისა ერთ-ერთისა. საღამოხანი იყო შეველის სახლში და სროლის ხმა გავიგე, ერთსავა პისტალეტი ჰქონდა ნასროლიო, ერთსავა ავტომატიო. მილიცია მათქვა, ორი იარაღი ქონია. როგორც იძახიოდა, მე არ ვიცი დანარჩენი. ის ცოცხალი იყო. გამოკითხა ის. ესე იგი, მიიღო იმის ინფორმაცია, ყველაფერი ხო და ახლა ხალხის გამოკითხვას რა აზრი ქონდა? ამ ერთ-ერთმა დაჭრილმა სანამ გარდაიცვლებოდა უთხრა რამე ინფორმაცია მიაწოდა. ინფორმაცია მიაწოდა, ვინც ესროლა იმის ინფორმაცია მიაწოდა. ყველას უკვირს ეს რატომ უნდა მომხდარიყო. ერთ მეზობლი თქვენ ხო იცი, ნახეთ არა, იქ ერთი პატარა ერთად გაზრდილები. როგორც მოისმინეთ, მსხვერპლებს, ასევე თავდამსხმელს აქონდათ წარსულში ხანგრძლივი ურთიერთობა, მათ შორის იყო მეგობრული ურთიერთობა და უფრო მეტიც, ერთ-ერთი დაღუპულის ბავშვის ნათლია არის თავდამსხმელი. გარდა ამისა, საქმეში ფიგურირებს, როგორც მოწმეები ამბობენ, ორი სხვადასხვა იარაღი, პისტოლეტი და ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი, თუმცა ეს არ არის ოფიციალურად დადასტურებული ინფორმაცია. ჩვენ ველოდებით განახლებას ინფორმაციის შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, მათ შორის ძებნის ოპერაციასთან დაკავშირებით. თავდამსხმელი კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ არ არის დაკავებული. ამ საქმეში კი მინიმუმ ორი მუხლი იქნება. ერთი არის სავარაუდოდ იარაღის უკანონო შეძენა, შენახვა, ტარება, და ორი პირის განზრახ მკვლელობა, რაც უკვე ფაქტია. მადლობა. დანაშაულის დეტალებზე ბექა პატრაშვილი საუბრობდა კურიერის ეთერში. ყოლის მომცველი მიდგომა დანაშაულის პრევენციისთვის თბილისის საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. საქართველო პარტნიორ ქვეყნებს გამოცდილებას უზიარებს, პარალელურად კი ევროპულ პრაქტიკას ეცნობა. სამდღიან ღონისძიებას იუსტიციის მინისტრი, ხელისუფლების არომადგენლები და პარლამენტის წევრები ესწრებიან. კონფერენციის მიზანია უწყებათა შორის თანამშრომლობის გაღრმავება დანაშაულის პრევენციისა და პრობაციის სფეროებში. დევანდელი ღონისძიების ფარგლებში შემუშავებული იქნება ერთობლივი დეკლარაცია, ასევე მოხდება ცოდნის გაზიარება დანაშაულის პრევენციის მიმართულებით. როგორც დანაშაულთან ბრძოლის, ასევე დანაშაულის პრევენციის მიმართულებით საქართველოს აქვს არაერთი წარმატება. მე შემიძლია ვისაუბრო იუსტიციის სამინისტროს მაგალითზე. სულ ცოტა ხნის წინ იუსტიციის სამინისტროს პროექტი ციფრული უნივერსიტეტი, რომელიც შესაძლებლობას აძლევს ჯავრდებულებს, რომ ისწავლონ საქართველოში ავტორიზებულ უმაღლეს სასწავლებლებში, დაიკავონ ევროპის მასშტაბით მესამე ადგილი ყველაზე ინოვაციურ პროექტებს შორის. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, იყო წარმოუდგენელი, თუ კი ჩვენ გავავლეთ პარალელს იგივე 2012 წელთან, როდესაც წამება და არადამიანური მოპყრობა იყო საქართველოში სისტემური პრობლემა.
საქართველოში პირველი ავტორიზებული საინვესტიციო ფონდი გაიხსნა. ლიცენზირებული აქტივების მმართველი კომპანია Foresight Investment Group პირველ ავტორიზებულ Foresight-ის ლარის ფულადი ბაზრის ფონდს აფუძნებს. ფონდში თანხების განთავსებით ინვესტორს შეუძლია საკუთარი ფულადი რესურსებით დამატებითი შემოსავალი მიიღოს. ფონდში მინიმალური შენატანი 100 ლარია, სარგებელი კი ყოველდღიურ ნაშთზე ირიცხება. Საინვესტიციო ფონდების კანონის შესაბამება საუკეთესო საჩერსო პრაქტიკას და ევროკავშირის დირექტივებს. ეს არის დანაზოგების განთავსების, ინვესტირების ახალი საშუალება, ახალი ინსტრუმენტი ბაზრისთვის. დღეის მდგომარეობით საქართველოში 8 საინვესტიციო ფონდი არის რეგისტრირებული და ზარდია მათი რიცხვი. გასული წლის ბოლოს მონაცემით 128 მილიონია პორტფელური აქტივების სიდიდე და დინამიკა სწორედ იმის თქმის საშუალებას გვაძლევს, რომ გაცილებით მაღალი იქნება მონაცემი ამ წლის ბოლოსთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ლარში პირველი საცალო ფონდი დაარსდა ქვეყანაში, რომელიც ავტორიზებულია ეროვნული ბანკის მიერ. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას ალტერნატიული საინვესტიციო ინსტრუმენტები უჩნდება, იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად ბოლო წლების განმავლობაში მთლიანად დამოკიდებული ვართ საბანკო პროდუქტებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის, მაგრამ ვმუშაობთ მუდმივად იმისთვის, რომ არსებობდეს ალტერნატიული როგორც საინვესტიციო რესურსები, ისე სხვადასხვა საფინანსო ინსტრუმენტები და ამაზე ეკონომიკის სამინისტრო ეროვნულ ბანკთან ერთად ჭიდროდ მუშაობს. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ბაკურიანში წყალმომარაგების ახალ ქსელებს აშენებს. 15000-მდე ბენეფიციარი უწყვეტი წყალმომარაგებით ისარგებლებს. ბაკურიანში სამი პროექტი მიმდინარეობს: ეწყობა რეზერვუარები, სატუმბის ადგურები და აღრიცხვის კვანძები. პროექტს სახელმწიფო ბიუჯეტიდან 150 მილიონი ლარი მოხმარდება. ბაკურიანის განვითარება ინფრასტრუქტურის მიმართულებით სწრაფად მიმდინარეობს. შესაბამისად, ჩვენ ამ განვითარებას დავუბრუნდით ხარი და ვანვითარებთ როგორც წყალმარაგების, ასევე წყალარინების ქსელს. სამუშაოების დასრულებას გეგმავთ 2026 წლის ბოლოს. აღნიშნული პროექტის ფარგლებში მოხდება წყლის დებეტის, წყლის რაოდენობის გაზრდა ბაკურიანში. ჩვენ წინა წლებში ჰქონდა მსგავსი პრეცედენტები, რომ სეზონის პიკში წყლის მიწოდებაზე ჰქონდა გარკვეული პრობლემები, მაგრამ დღესაც ეს პრობლემა არ არსებობს, მაგრამ აღნიშნული პროექტის დასრულების შემდეგ აბსოლუტურად როგორც წყლის მიწოდება, ასევე საკანალიზაციო ქსელი იქნება ახალი და ჩვენ გვექნება ფაქტიურად თანამედროვე სისტემები ვაკურიანის კურორტზე. საქართველოს ოლიმპიური ნაკრები პარიზში იკრიბება. დღეს საფრანგეთის დედაქალაქში ქართულ სპორტსმენთა ნაწილი, ძალოსნები, მოცურავეები და ბატუტზე მხტომელები გაემგზავრნენ. ისინი აეროპორტში გულშემატკივარმა და ოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენლებმა გააცილეს. სულ საქართველოს სახელით 28 ათლეტი სპორტის 10 სახეობაში ასპარეზობს. პარიზში 2024-26 წლის საზეიმოდ გაიხსნება, დახურვის ცერემონია კი 11 აგვისტოს გაიმართება. რა შეიძლება განწყობას ძალიან კარგია, იქნა გამომდინარე რომ მაქსიმუმ გავაკეთებ ზარდების პროცესში, რომ ყოფილიყავით კარფორმაში, ჩვენი ნაჩვენ დარბაზში ნაჩვენები შედეგები ვაძლევს იმის თქმის უფლებას, რომ აუცილებლად ვიბრძოლებთ გამარჯვებისთვის. პირველ რიგში ჩემ გულშემატკივარს რა თქმა უნდა პირდები იმას, რომ მაქსიმალურად დავიხარჯები და ის რომ არაც ჩავდე ამ თვეების განმავლობაში, შევეცდები რომ შეჯიბრზე სესულეში მოვიყვანო და შემინარჩუნო ოლიმპიური ჩემპიონის ტიტული. მინდა ყველა გამომცდელ სპორტსმენს უსურვო წარმატება, რაც შეიძლება მეტი მედლებით, რაც შეიძლება მეტი გამარჯვებებით და მეტი საქართველოს ჰიმნით. რაც შეეხება ჩვენ შესაძლებლობებს, ამ ეტაპზე არის რაღაც პატარა-პატარა ხარვეზები, რის აღმოფხვრასაც ვცდილობთ მთელი გუნდის შემადგენლობა და ნახოთ, შეჯიბრამდე ჯერ კიდევ არის დრო და ნახოთ რა იქნება. ძალიან კაი ნაწყობა, იმიტომ რომ მთელი წელი ამ სეზონს ვემზადებოდი, ბევრი შრომა მაქვს ჩადებული. ალბათ ვერ წარმოვიდგენდი აქ რომ გამოვიდოდი ჯერ სოფლიო ჩემპიონატზე და ოლიმპიადა, ვაფშე სულ სხვა რამეა, ეხლა სხვა დონეს ტურნირია და ამ ხელ ასეთ ხალხს რომ დავინახავ სოფლიო დონის ხალხს, ძალიან დიდი ემოციებია, ამიტომ მე ყველანაირად ვეცდები რომ ჩემი მაქსიმალური დავდო. დღის სხვა სიახლეებს გაიცანთ ჩვენ ვებგვერდზე rusavi2.gr.